არავეკიდებოდი, არავის არ ავეკიდებოდი რა. მოდი აქნან დავიწყო და ხალი თუ დებილია, ეს კაცი ბრალი არ არის. მოდი ნათლიაჩების უდამნაშავე რო იყოს სიტყვაზე ვიძახი. ხალი ხარ და შენ თავმოყარეობა გქონდეს რა და მოდი რა, ნუ ეთყარცალები რა. კაი რა, ეხა. გამომივიდრენ აქ. ასე იბრმავებ თავს, თუ ბრმა ხარ, მაგ შენი პრობლემაა. მაგრამ ეს ინტრიგები თვითონ სალომეს უნდა და სალომე ხლა რთავს, რომ იარი გქონდეს, თორე ნიკარაგუაში არ არის რა. სალამიო, სალამი, სალამი. ხოთებზე არ ვილაპარაკებ, არცობადაც ნათიაჩემზე არ მინდოდა საუბარი, მაგრამ ძალიან ბევრი სამომდა ვინარი ნათიაშენი, ვინარი ნათიაშენი და გაგეცეთ პასუხი რა. გითხარით, ვინც იყო ნათიაჩემი და ვთქვი, რომ თაი არის ძალიან კაცი გოგო და ძალიან მოყვარს და ძალიან მოაფასებ. თაი არ არის ეგეთი, როგორცეც წეთო, აი რა სკანდალები უწყობ და რაღაცა ეს ყო გაზვიადებული ფაქტი, კივილი, წივილი, რაღაც. მოდი აქედან დავიწყოთ, იმ დღეს შარდენებს ეინობდი კაბრიოლეტით, მე თვითონ არანაირი ხმა არ გამიკია, მთელ შარდენს ესმოდაო და მთელ იმას თბილისს ესმოდაო თაიას კივილიო. მე რო თაიას კივილი სადმე გამეგონა შარდენზე, მოდი მე ჩავიდოდი რა. ხოდა აქედან გამომდინარე, თაი არაფერ შუაში არ არის. თაი არის ძალიან გაწონასწორებული და კარგი პიროვნება რა, როგორც ნიკა ნათლიაჩემი, როგორც დიმი. დიმის მე არ ვიცნობ, მაგრამ დიმის საქციელებში ძალიან ბევრი რამ დავნახე, ისო ქალს არ შეუბრუნა ხელი, ისო ქალს არ მიყენა შეურაცხყოფა და დიმი ყოფილა ძალიან კარგი პიროვნება რა. ნათლიაჩემი ხა კი ვიცი ისაც როგორია, ნამდვილად კარგი ადამიანია. აი აი ოსტას უნდა დავნახე აუ ტასო დე ტასო შეტა სალონში ვარ და აი და რო გამო დაგანახე ფაიქსია ის ნათიაჩემ გავიცანი ხარაგაურში იქაურ ანუ იქ აქვს რაღაც სოფელი ბავშვობიდან ვიცნობთ ერთმანეთს თად გავიცანი ახლა და პრაიფაუში გავიცანი ნიკა და იქიდან მომნათლა. სად გაიცანი ნიკო? ამიტომაც არ მინდოდა კითხვა, რომელი ნაციას უჭერდი ესე გაახატაცებით მხარ და ვის ურეკავთი ამდეს. ეხაც რომ მივალ გადავრიცხავთ 200 ლარს და ყველა ტელეფონი წავა ისე ურეკობი ანგარიშები გამომელია, ყველა ტელეფონზე 100 ლარი დავრიცხა და ყველა ანგარიში დაიხურა უკვე, იმიტომ რომ ყველა ანგარიში ამომეწურა. და კიდევ დაურეკავ, კიდევ, იმიტომ რომ ნათლიაჩემი იქედან გამომდინარე, რომ ნათლიაჩემი მსახურობს, რომ გამოიმარჯოს მაგ პროექტში, ყველაზე მართალი კაცია რა. არ თამაშობს და არ თოქსოგერტებით ნიშნებს არიკეთებს რა.